ახალი ძალები თუტებს გარდაცვლილთა ყოველდღიური მაჩვენებელი კატასტროფულ ნიშნულზეა. ძიმე ვითარება საქართველოში ბოლო 24 საათში 34 COVID ინფიცირებული გარდაიცვალა. შემაშფოთებელია ინფიცირებულთა რაოდენობაც. ამ დროისთვის საქართველოში უხილავ ვირუს 57.753 ადამიანი ებრძვის. თუ ახლა რაიმე სასიხარულო შეიძლება იყოს და იმედის მომცემი, რომ ამომს მოვიგებთ 42.572 გამოჯანმრთელებულია. ვირუს ებრძვის პრემიერ ministri, ეკონომიკის ministri და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი. მათ კეთი ფარცხალაძე ესაუბრა. 4 ნოემბერს ინფიცირებულთა დღიური გამოვლენა 2010. 5-ში კიდევ 2401 ადამიანი დაინფიცირდა. 6-ში 2775. მომდევნო დღეს 2849 და დღეს 2901. ბოლო ერთ კვირაში ვირუს 140 ადამიანი ემსხვერპლა. ვირუსი უკვე არამხოლოდ ასაკოვან და ქრონიკული დაავადებების მქონეებს ამარცხებს. გვყავს 31, 27, 15 წლის ასაკში გარდაცვლილები. ინფიცირდებიან ისინიც, ვინც წესებს ზედმიწევნით იცავენ. მთავრობის ხელმძღვანელი, საკოორდინაციო საბჭოს წევრები. რა თქმა უნდა, მე ვცდილობდი და ვიცავდი ყველა იმ წესებს, რომელსაც ეპიდემიოლოგები გვირჩევდნენ, თუმცა როგორც ჩანს, კიდევ უფრო მეტი ყურადღება უნდა გამომეჩინა. ორი კვირა პრაქტიკულად ესე იგი გადაფულად რეგიონებში მოგზაურობდით და როგორც ჩანს, რაღაც მომენტში მეც დავკარგე სიფრთხილე. როგორ გრძნობთ თავს? სხვადასხვაგვარად კარგად, მაგრამ ნუ ჩემი მსუბუქი ფორმა არამძღარამს არნიშნავს, რომ ეს დაავადება არ არის სერიოზული დაავადება. ეხლაც ისეთ მდგომარეობაში ვარ, დარწმუნებული ვარ, რომ შემიძლია აქტიური მუშაობა, თუმცა მოგეხსენებათ COVID-ის ყველაზე რისკის შემცველი მისი გადამდებობა და უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და თვითიზოლაცია არის ერთადერთი შესაძლებლობა ამ ჯაჭვის გაწყვეტის. იყო რაღაცა ტკივილები, COVID-ისთვის დამახასიათებელი ზურგის ტკივილები, სახსრების ტკივილები, თუმცა ანატი ყოველ შემთხვევაში ისეთი რომ სახლის პირობებში გამეძლო და გამეგრძელებინა სახლის პირობებში გურნალობა. დღეს გიწევთ საკუთარ თავზე გამოსცადოთ ის სისტემა, რომლის შექმნაშიც გაქვთ მონაწილეობა მიღებული. შესაძლოა მთლად ისე არა როგორც რიგით მოქალაქეს, მაგრამ მაინც როგორ მუშაობს ეს სისტემა? რიგით მოქალაქესთან ვარ გათანაბრებული, თამამად შემიძლია გითხრათ, მეც ყავს ჩემი ოჯახის ექიმი, რომელთანაც მაქვს კონტაქტი, არაფერი განსაკუთრებული, დარწმუნებული ვარ როგორ ყურადღებითაც მე მექცევიან დილა შუა საღამოს მკითხულობს ჩემი ოჯახის ექიმი, ასეთივე ყურადღებით ექცევიან მოქალაქეებსაც. ევროპა და დანარჩენი მსოფლიო COVID-ს ძირითადად ბინაზე მართავს. ინფიცირებულთა 10-15% ყავს ჰოსპიტალში. საქართველოში ეს წილი 25-30%. გამომდინარე იქიდან, რომ ვირუს მოულოდნელი გართულებები ახასიათებს, რისკების შესამცირებლად ახალი წესი ამოქმედდა. COVID სასტუმროსა თუ ბინაზე მყოფ პაციენტებს დამატებითი კვლევები ჩაუტარდებათ. სისხლის საერთო ანალიზი დედიმერიეს ძირითადად არის ანალიზი, რომელიც სისხლის ასე ვთქვათ შედედების სისტემის შეფასებას აკეთებს და გარკვეულად პროგნოზ არის თუ არა ალბათობა თრომბოემბოლიური გართულების და მესამე აუცილებელი ასევე ეგრეთ წოდებული ჟანგბადის გაჯერების სისხლში მაჩვენებელი. რა რესურსი აქვს ჟანგბადის სისტემას უკიდურესად მწვავე პანდემიის ფონზე? მინისტრი ამბობს, რომ ჰოსპიტალში პაციენტების ადგილი პრობლემა ახლო მომავალშიც არ იქნება. რავლობითია ესეთი ქვეყნების ჩამონათვალი, როდესაც ამ ქვეყნებმა მიაღწია ეს ზღვარს და კრიზისი დადგა და საქართველოს შეიძლება არ გახდეს გამონაკლისი და ჩვენ გარკვეულწილად მიუახლოვდეთ უკვე რესურსების ამოწურვის ზღვარს. ინფრასტრუქტურა არა, მაგრამ პრობლემაა ადამიანური რესურსი, მედპერსონალი. ამიტომ COVID-ის მართვაში სტუდენტები და საპენსიო ასაკის ექიმები ერთვებიან. ექსტრემალურ პირობებში ჯანდაცვის სისტემის სისუსტეები უფრო თვალსაჩინო გახდა. გვაქვს შემთხვევები, რომლებიც არაეფექტურ მართვაზე მიუთითებს. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ ყველა შემთხვევას კლინიკური ჯგუფი სწავლობს. აქ გამოიკვეთა ძირითადად ერთი ხაზი, რომ დაგვიანებული ამოცნობა პრობლემის მეტად უფრო ვააქტიურებთ პირველად ჯანდაცვას, რომ ის სიგნალი, როდესაც დგება საჭიროება პაციენტის ჰოსპიტალიზაციის ან კონკრეტული მკურნალობის დაწყების, გაცილებით უფრო დროულად მოხდეს ამის დაფიქსირება კლინიკურ ჯგუფთან და კლინიკაში, ვიდრე ეს ხდებოდა დღემდე. წვავე პანდემიის პირობებში არაერთმა ქვეყანამ კვლავ მკაცრ შეზღუდვებს მიმართა. საქართველო წერტილოვანი ზეწოლის გზას ირჩევს. გამოწვევები იქნება მართლაც სერიოზული, განსაკუთრებით წლის ბოლომდე. ჩვენ ვამზადებთ ახლა დამატებით
دامات ابد غنیز دیه بس رگورت بیزنسیس خردچریس توال سازریسید. ასევე ჩვენი მოქალაქეების სოციალური მხარდაჭერის თვალსაზრისით. საინტერესოა რა ფინანსური რესურსი აქვს დღეს სახელმწიფოს, იგეგმება სუბსიდირება სხვადასხვა მიმართულებით, კომუნალური გადასახადები, აპირებთ ბიზნესის მხარდაჭერას. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ დაგვეზობა გარკვეული რესურსები იმისთვის, რომ სწორედ აი მეორე ტალღას ველოდებოდით. ეხლა როდესაც მიდის ჯელობა თუ რა დახმარების პაკეტი შევთავაზოთ ჩვენ ახალ მოსახლეობას, სწორედ არსებულ რესურსს ვეხმარდოთ მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პარალელურად არშენელდეს ეკონომიკური განვითარება, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად ვმართოთ ეპიდემია, ჯანდაცვის სექტორის მაქსიმალურად ემზადება და იმის გარდა ყველანაირად ლოგისტიკურად ხმარებით იქნება ეს ქვეყანაში ჟანგბადის წარმოება, თუ დაუშვათ პირბადეებით მომარაგება, თუ რომელიმე სხვა კომპონენტი, ყველაფერი არის კონტროლის ქვეშ. მარტო სახელმწიფო ვერ იზავს ვერაფერს, თუ არ იქნა დიდი მხარდაჭერა თვითონ საზოგადოების მხრიდან. ზოგიერთი რომ ხუმურობს ბოდიში ამ სიტყვისთვის და ბჭყალებში ჩავსვა, რომ ეს არაფერი არ არის, ეს არის ჩვეულებრივი გრიპი და უნდა ჩვენ ეს მოვიხადოთ ყველამ, ეს არ არის სწორი მიდგომა. ზოგიერთი საერთოდ რადიკალურად ფიქრობს, რომ არ არსებობს კორონავირუსული ინფექცია, ეს ვიღაცის მიერ მოგონილია. როგორ შეიძლება რაღაცა მოგონილით მილიონი ადამიანი მოკვდეს, გამაგებიეთ. სერიოზულ გამოწვევასთან გვაქვს საქმე და ამიტომ ვთხოვ მოსახლეობას, მოუწოდებ მოსახლეობას. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი განსაკუთრებით იმ ადამიანებს მიმართავს, ვინც უსაფრთხოების წესების დაუცველობით სხვას აყენებს საფრთხის წინაშე. გარდაცვლილთა სტატისტიკას თითოეული ოჯახის ტრაგედიის ჭრილში შეხედონ. დღეს კოვიდით ქვეყანაში 475 ადამიანია გარდაცვლილი. ჩვენ ვართ ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე. ასეთი გამოწვევები დგება საუკუნეში ერთხელ. 1,200,000 ადამიანზე მეტი უკვე დაღუპული. ჯერ არასრულ ერთ წელიწადში. მან უკვე გადაასწრო ერთი წლის განმავლობაში სიკვდილიანობით შიტს, მალარიას, მიუახლოვდა ჰეპატიტს და უკვე ტუბერკულოზს. ანუ 4 ყველაზე დიდ ინფექციურ მკვლელს. უალტერნატივო, ჯერაც ერთ-ერთ ყველაზე ეფექტური არაღად პირბად ერჩება. მისი დარება უკვე გარე სივრცეში სავალდებულოა. ყველგან უნდა გაიკეთონ გარე სივრცეში რიქში დგომისას. გაჩერებებზე ტრანსპორტის, საზოგადოებრივი ტრანსპორტის, სადაც ბევრი ადამიანი იყრის თავს. იგივე აი ხშირად მომყავს ეს მაგალითი, მაგალითად ლისის ტბაზე, სადაც მარტო შეიძლება ვარჯიშობდე. პირბადე უნდა გეკეთოს, იმიტომ რომ საპირისპირო მიმართულებით ადამიანები მოძრაობენ და არის რაღაცა რისკები. მარტო თუ ვართ, არა, ეხლა აბსურდი იქნება, რომ ეს თქვა, თუმცა მე მარტოც მაგასეთ კაბინეტში მარტო რომ ვმუშაობ, იქაც მიკეთია. მარტო როდის ხართ და როდის არ ხართ, ხო ესეც ხო რაღაცა წამიერად იცვლება. ეს ყველაფერი. მე რეუცებ ადამიანი რომ გიახლოვდება, ვეღარი აზრებ რომ უნდა გაიკეთო და ამასობაში საქმე ფუჭდება. ორშაბათიდან თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, რუსთავში, ზუგდიდში, გორსა და ფოთში 22 საათიდან 5 საათამდე იზღუდება გადაადგილება. როგორც ქვეითად, ისე სატრანსპორტო საშუალებებით. იხურება როგორც მუნიციპალური, ისე კერძო საბავშვო ბაღები. მუნიციპალურ ტრანსპორტში ადამიანების რაოდენობა შემცირდება. დამატებითი შეზღუდვები, როგორც საკოორდინაციო საბჭო აცხადებს, ეპიდვითარებასია დამოკიდებული, რასაც მნიშვნელოვნად განსაზღვრავს მოქალაქეთა ქცევა. უსაფრთხოების წესების დაცვა.